მოგესალმებით, მე ჟურნალისტი თამინა უჩიძე ვარ და ეთერში საფრთხის კარიბჭეს ყოველკვირეული გადაცემა კვირის აქცენტი. სამცხე ჯავახეთში კარტოფილის წამყვანი კულტურაა. Რა პერსპექტივა აქვთ ფერმერებს კარტოფილის ევროკავშირის ბაზარზე გასატანად და რა სირთულეებზე საუბრობენ ისინი დღეს ჩვენ რეგიონში კარტოფილის წარმოებისა და ამ პროდუქტის ევროკავშირის ბაზარზე გატარების პერსპექტივებზე ვისაუბრებთ. ჩვენი გადაცემის სტუმრები კი არიან სოფლის მეურნეობის სამინისტრო სამცხე ჯავახეთის რეგიონული სამართლოს წარმომადგენელი ლია თედორაძე და ახალციხის სასოფლო საკონსულტაციო სამსახურის დირექტორი გურამ ჯიჯოლაძე. მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმრები. რეგიონში ფერმერები, რომლებიც დიდი ოდენობით კარტოფილს აწარმოებენ, სხვადასხვა სირთულეზე საუბრობენ. ჩვენ გადაცემაზე მუშაობის პროცესში არაერთ მათგანს შევხვდით. მოდით ვიდრე დისკუსიას დავიწყებთ, ნახოთ თუ რა სირთულეებზე საუბრობენ ისინი და რა ფიქრობენ იმის შესახებ, თუ რამდენად აქვს პერსპექტივა კარტოფილს, რომ გავიდეს ევროკავშირის ბაზარზე. არავით არის დაზიანება, შხამ ქიმიკატები ძალიან ცოტა. ალექსანდრე ხითარომა ბალეში 5 ჰექტარზე 80 ტონა კარტოფილი აიღო. ამბობს, რომ ჰექტარზე მოსავლის მოყვანა 7000 ლარამდე დაუჭდა. თუმცა იმის გამო, რომ მოწეულ პროდუქციას ფასი არ აქვს, დიდ ბაზარზე კი ჯერ ვერ გააქვს, ხარჯს ვერ ფარავს. მუშის ხარჯს ვერ იძებს. ეს 40 კაბი ეხლა შენ დამითვალე, 80 მუშამ ყოველს გადახარჯული. მუშა ღირს 25-30. 40 კაბში მე როეს გავყიდო, ბანკს ვერც გავასწორებ, ვერც ფერაფერი. აი ესე ვძიوار. დღესდღეობით თარი პერსპექტივა არის. პერსპექტივა მესხურ კარტოფილს ევროპულ ბაზარზე რომ დიდი აქვს, ამაზე იმ არასამთავრობო ორგანიზაციაში საუბრობენ, რომელიც სადემონსტრაციო ნაკვეთებზე საცდელჯიშებს მეცხრე წელიათ ესავს. თუმცა აქ ფიქრობენ, რომ ამისთვის ჯერ ფერმერებს გადამზადება სჭირდებათ. ფერმერები ამისთვის ჯერ მზად არ არიან რამხრივ. ნაკვეთები აქვს, შეუძლიათ აწარმოონ, უბრალოდ ცოდნა არ აქვთ რა სტანდარტებით აწარმოონ. თუმცა ეს პრობლემა არ არის, უბრალოდ ფერმერმა რო იცოდეს რომელი ბაზრისთვის აწარმოებს კარტოფილს, იმას შეუძლია აწარმოოს. გარდა საუკეთესო მოსავლის მოყვანის ცოდნისა, ევროპულ ბაზარზე კარტოფილის გასატანად სხვა მნიშვნელოვანი პროცედურების ცოდნაცაა საჭირო. სურსათის უნებლობიდან გარკვეული სერტიფიკატები ასაღები, კიდევ გეუბნებით გლობალ გეფის სერტიფიკატი ასაღები. პირველი ევროკავშირი რასაც უყურებს, ჯერ ადგილ წარმოშობა, რა თქმა უნდა, აი ბრენდირება ერთ-ერთი დიდი პრობლემაა. სახელდება ადგილ წარმოშობა, თუ არ იცის მომხმარებელმა ევროპაში ისინი პროდუქციას არ იყიდის და არ შეიტანს ბაზარზე, ხო? პირველი დაფასოებას უნდა მიხედვა. სამცხე ჯავახეთში კარტოფილის საშუალო მოსავლიანობა ჰექტარზე 15 ტონაა. სპეციალისტები ამბობენ, რომ თუ მოსავლიანობა არ გაიზარდა, ევროპისთვის სტაბილურად პროდუქტის მიწოდება გაუჭირდებათ. როგორც ნახეთ, ფერმერები რიგით პირველ პრობლემად ასახელებენ იმას, რომ არ აქვთ მათ შესაბამისი ცოდნა იმისთვის, თუ როგორ უნდა აწარმოონ კარტოფილი. ქალბატონელია, თქვენით რომ დავიწყოთ, რა მოთხოვნებს უწესებს ფერმერებს ევროკავშირის ბაზარი, როგორ უნდა აწარმოონ მათ კარტოფილი იმისთვის, რომ შედარებით შესაბამებოდეს პირველ ეტაპზე მაინც მათ მიერ წარმოებული პროდუქტი ევროპულ მოთხოვნებს და სტანდარტებს? ფერმერებში ჯერ კიდევ არ არის ის კულტურა დანერგილი, რომ პირველ რიგში გააკეთო ნიადაგის ანალიზი. ანალიზის შედეგად უკვე მიიღონ ის მაჩვენებელი, რაც ჭირდება მათ ნიადაგს განუყერებისთვის და გამოიყენონ ზუსტად ის იმ რაოდენობის სასუქები, რაც არის საჭირო კარტოფილის მოსავლიანობისთვის და ნიადაგის განუყერებისთვის, და არც ერთი გრამი მეტი, რა თქმა უნდა. გარდა ამისა, საკმაოდ ყველა ფერმერზე ვერ ვიტყოდი, მაგრამ ბევრი უცოდინრობის გამო, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან დიდ კონსულტაციებს უწევენ, თუნდაც საკონსულტაციო სამსახურში, თუნდაც ჩვენ ქვეყანაც არის საკონსულტაციო, რა თქმა უნდა, ამის ამას აღნიშნავ, ჩვენც რა თქმა უნდა ხშირად ფერმერები მაინც იმ მეთოდებით აკეთებენ ყველაფერს, რაც გამოცდილებაც თვითონ მოსდევთ წინაპრებისგან, ასე რომ ვთქვათ. თუმცა ძალიან ცუდია ის, რომ ქიმიკატებს, თუნდაც სასუქებს, კონსულტაციას როგორც უწევთ ჩვენ და რასაც ვთქვათ მითითებას ვაძლევთ, ასე არ იყენებენ. თუმცა აი ძალიან ბევრი კარგი მაგალითი გვაქვს უკვე ჩვენ გამოცდილი ფერმერების, აი თუნდაც გურამის საკონსულტაციო სამსახურში აქვთ საკმაოდ კარგი სადემონსტრაციო ნაკვეთები, ძალიან ხშირად ეწყობა გიაკარის თხები. დღეს აღარ არის ის
განვლილი წლები, რომ ვთქვათ, ფერმერს ამის ნახვის საშუალება, დანახვის და გამოცდილების მიღების საშუალება არ ქონდეს. Თუ მონდომებულია ფერმერი და დაინტერესებული, რა თქმა უნდა, თუ ის მიბაძავს აი ესეთ გამოცდილ ფერმერებს, თუ გაითვალისწინებს ჩვენს რჩევებსაც, რა თქმა უნდა, მოსავლიანობა ექნება საკმაოდ კარგი, საკმაოდ ხარისხიანი, ნიტრატებითაც არ იქნება მათი პროდუქტი მოყვანილი გაჯერებული და რა თქმა უნდა, ასეთ პროდუქტის გატანა საზღვრებს გარეთ უკვე შესაძლებელია. Რა მარტივი იქნება? Კი, არის მთავარი სირთული და რა არის მთავარი პრობლემა კარტოფილის წარმოების პროცესში, ბატონო? ჩემი აზრით თავი არის მაინც ცნობიერება, რომელიც ასამაღლებელია, რაც უკვე ითქვა. Რეალურად კარტოფილის წარმოებაში ჩვენთვის, ჩვენი ფერმერებისთვის, ერთი რომელიმე კონკრეტულ პრობლემას, ასე ვთქვათ, ან სათესლე მასალას, ან სასუქებს, ან ფულად სახსრებს, ან არ ვიცი, სამუშაო ძალას არ გამოვყოფთ. მე მთლიანად კომპლექსურად მიუდგები ამ საკითხს და ვიტყვი, რომ მთლიანად ყველა დონეზე, შემოდგომიდან მოხრიდან დაწყებული, მოსავლის დაბინავებამდე დამთავრებული, ცოდნა უნდა იყოს სიღრმისეული თითოეულ საკითხზე. ბოდიშით, ვიდრე გააგრძელებდეთ აი ცნობიერების ამაღლებაზე მუშაობს თქვენი სამსახური წლებია და თქვენ შეიძლება ითქვას, რომ გარკვეულწილად ამიმართულებით უკვე შემოგვეშალათ რამდენიმე წელია სახელმწიფოც, ხო? გაქვთ ამიმართულებით გარკვეული წინსვლა ფემერებთან, გლეხებთან მუშაობის პროცესში? კი, რა თქმა უნდა, ეს თუნდაც უკვე ეკრანზეც გამოჩნდა თქვენ სიუჟეტში, ბატონი სანდრო ხიტაროვი რამოდენიმე წელია უკვე ჩვენ, ასე ვთქვათ, მოყვება ფეხდაფეხ და აი ზუსტად ის კარტოფილი, რომელიც მას საწყობში ჰქონდა დალაგებული, ეს ერთ-ერთი ახალი ჯიშია არიზონა კონკრეტულად და აი თუ სხვა მაგალითად მისი მეზობელი ფერმერი ყიდიდა წელს, არ ვიცი, წელს ძალიან იაფია, იცით, ეს დიდი პრობლემაა წელს ფერმერებისთვის, 40 თეთრად სიტყვაზე ეს კარტოფილი 50 თეთრად იყიდებოდა. ანუ ესაც ჩვენ რაღაცა ჩვენი მუშაობის და ჩვენი, ასე ვთქვათ, კონსულტაციის შედეგი და მისი მოსავლიანობაც საკმაოდ კარგ მაჩვენებელზე დგას. ასეთი შემთხვევები ძალიან ბევრია. ეს არის დამსახურება ჩვენი სადემონსტრაციო ნაკვეთების, რომელიც გალბატონმა ამახსენა, ასევე ჩვენი სპეციალისტების და იმ მიდგომის მთლიანობაში და არა ცალ-ცალკე ერთეულ, ასე ვთქვათ, სხვადასხვა ეტაპზე მე არ გამოვყოფ მთლიან ჯაჭვს, რასაც ქვია წარმოების ჯაჭვი კარტოფილის. ეს მთლიანობაში ჩვენ ვცდილობთ, რომ ჩავერთოთ არა მარტო კარტოფილის წარმოებაში, არამედ ფერმერული, მისი ფერმერის მეურნეობაში გვინდა რომ ჩავერთოთ. ეს მარტო კარტოფილი არ არის, ეს კარტოფილი ჩვენთან მონოკულტურად არის ქცეული და ერთა იგივე ადგილზე ძალიან დიდი ხნის განმავლობაში, რა წლების განმავლობაში ერთა იგივე ნაკვეთზე ცდილობენ კარტოფილის მაღალი მოსავლის მოყვანას, რაც უკვე შეუძლებელია, წარმოუდგენელია ნაკვეთ მონაცვლეობის გარეშე. Да, ზუსტად აი ამასაც ვასწავლი ძალიან აქტიურად. Дех, თქვენ როგორ ფიქრობთ, იმისთვის რომ კარტოფილი გავიდეს ქვეყნის ფარგლებს გარეთ, საოცრებელია რომ აკმაყოფილებდეს ძალიან ბევრ ნორმას, თუმცა ნიადაგიდან დახლამდე რომ დამოწმდებოდეს პროდუქტი, ეს იმისთვისაც არის საჭირო რომ საქართველოსშიც უვნებელი იყოს პროდუქტი და ქართულ, ანუ ჩვენს ქვეყანაში მაცხოვრებელმაც მიიღოს მოკლედ უვნებელი პროდუქტი. დღეს რამდენად მოწმდება კარტოფილი ჩვენთან? Დღეს ახლა აი წინაწლებთან შედარებით უკვე გვაქვს ამის საშუალება, ჩვენ არის უკვე საკმაოდ მაღალ დონეზე აღჭურვილი ლაბორატორიები, ძალიან კარგად მუშაობს ურსათსუნებლობის სამსახურები ამ ხრივ და ნუ ახლა ვერ გეტყვით რომ 100%-ით ხდება ამის გაკონტროლება, მაგრამ წინაწლებთან შედარებით საკმაოდ კარგი ტემპით მიდის აი ეს საქმე წინ, რომ ნუ ლაბორატორიები ძალიან კარგად მუშაობენ. ფიტოსანიტარული კონტროლი რამდენად? ფიტოსანიტარული კონტროლი კი, რა თქმა უნდა, წინა წლებთან შედარებით საკმაოდ კარგად ხორციელდება, ძალიან კარგად მუშაობს კიდევ ერთხელ ურსათსუნებლობის სამსახური, თუნდაც ქიმიკატებთან დაკავშირებით, თუნდაც სასუქებთან დაკავშირებით. ასე რომ აი წინა წლებთან შედარებით ხო რო ქონდათ ფერმერებს ვთქვათ ჩივილები იმის გამო, რომ აი გამოვიყენებ თქვა ესა თუ ის ქიმიკატი და არი მოქმედა, თუნდაც ჰერბიციდებზე იყო ერთი პერიოდი და ძველი ქონდა ხშირ შემთხვევაში ფერმერს იმისი ეჭვი, რომ აი ეს ქიმიკატები იყო ძველი. ეხლა უკვე ამისი თქმა დაზუსტებით შემიძლია, რომ
არ შეიძლება, იმიტომ რომ საკმაოდ მკაცრად კონტროლდება, თვითონ აგერ დამეშახება გურამიც იღებენ სინჯებს, აკონტროლებენ. ასე რომ ბაზარზე ფაქტიურად არც ერთი მაღაზია, არც ერთი დაინტერესებული პირი უკვე ამას არ გააკეთებს, იმიტომ რომ საკმაოდ მაღალი ჯარიმებია და ურჩევნიათ, რომ ფერმერებთანაც მათ არ გაიფუჭონ საქმე. თუმცა შემიძლია ვთქვა ისიც, რომ საკმაოდ დაბალ ხარისხიანი ქიმიკატებით შემოდის. Ძალიან ბევრი ფერმერი ახლა იმის გამო რომ არა ბუნებრივია პროდუქტის წარმოებას კი რა თქმა უნდა წარმოების პროცესს უშლის საკმაოდ უშლის საიწელს მაგალითად ფიტოპტორა იყო განვითარებული ძალიან იმიტომ რომ კლიმატური პირობები იყო ისეთი საკმაოდ ნალექიანი წელი ქონდა და არც ისეთი სახარბიელო წელი კარტოფილისთვის და ძალიან ბევრმა აი მაგალითად ვინც გამოიყენა ახლა ჩვენ მონიტორინგის სახით როდესაც დავდივართ ფერმერებთან და ნათესების დავათვალიერეთ და მოსავალიც აღებული ვინც გამოიყენა ეს თურქული, ჩინური და ცოტა ისეთი ინდური პრეპარატები და რაღაცა. Ну, შედეგი საკმაოდ მძიმეა მათთან ხოლო. Არის საკმაოდ კარგი პრეპარატები შემოტანილი გერმანული, ვთქვათ, ბაიერი, ბასვი და რა ვიცი ხლა, სინგენტა. ხო, სინგენტა და თვითონ გურამიუკეთისადიც. ხო. ესე იგი, საკმაოდ მაღალი ხარისხის ქიმიკატებია, საკმაოდ კარგი გამოცდა აქვთ მათ გავლილი. აგერ სადემონსტრაციო ნაკვეთზე თვითონ გამოცდილია უკვე ეს ვთქვათ, სასუქებიც, ჰერბიციდებიც, ფუნგიციდებიც, ინსექტიციდებიც, აკარიციდებიც. ანუ გარკვეულწილად ამ ბოლო წლების განმავლობაში ამ მიმართულებით წინ წავედით. საკმაოდ კარგად, კი. დიახ, რა არის მთავარი საფრთხე მაინც ამ ასე ვთქვათ, კულტურის წარმოების პროცესში? ეს არის რაიმე დაავადება თუ აი რეალურ სამსხეჯავახში დაავადება ეს არის ფიტოპტორა რომელიც ახსენე ხალბატონია ეს არის სოკოვანი დაავადება რომელიც ვრცელდება ძალიან სწრაფად ვეგეტაციის პერიოდში კარტოფილის ვეგეტაციის პერიოდში და შეუძლია თითქმის ასე ვთქვათ 70-80% ზარალი მის მიყენება ფერმერისთვის მასთან ბრძოლის მეთოდები აი სოკოვანი დაავადების საწინააღმდეგო ეგრეთ წოდებული ფუნგიციდები რომლებიც ინტენსიურად ადრე რა არის პრობლემა რა არის საბჭოთა კავშირის დროს კარტოფილი რა თქმა უნდა ითესებოდა მაგრამ ინტენსიურად ითესება საქართველოში სამცხე-ჯავახეთში კონკრეტულად სადაც 70-იან წლებიდან ძალიან ინტენსიური მოწარმოება დაიწყო სანამ ასე ვთქვათ და ამ პერიოდიდან უკვე ვითარდება რაც უფრო მეტი დრო გადის, მით უფრო ყოველწლიურად უფრო და უფრო მძიმდება ფიტოპტორას ფონი, ზეწოლა, ეგრეთ წოდებული ამ დაავადების ფონი. ეს ბუნებრივიც არის. და მით უმეტეს 90-იან წლების შემდგომ, როცა უკვე ერთ და იგივე ადგილზე ხდება კარტოფილის წარმოება. რატომ ერთ და იგივე ადგილზე? იმიტომ რომ ფერმერებს, ჩვენ ფერმერებს შეზღუდული აქვს საირიგაციო ნაკვეთები. კარტოფილი ჩვენთან ირიგაციის გარეშე ურჩევნიათ იგდათესონ, სადაც აქვთ მორწყვის საშუალება და თუ სხვაგან თესავა შემდგომ, იმიტომ რომ ვერ წავენ, აღარ მოდის მოსავალი და შემდგომში ეს არის პრობლემა. ეს არის პრობლემა და შემდგომ უკვე იქ სოკოვანი დაავადები ნიადაგშიც რჩება და მისი გავრცელება უფრო და უფრო და შესაბამისად მოსავალს კლება ტენდენცია დაბალი. ამიტომ ურჩევთ ჩვენ ფერმერებს, რომ არ ვიცი განსხვილებას, გაერთიანებას, ნაკვეთმონაცვლეობას, რომ რამენაირად ეს პრობლემა აღმოიფხვრას. დიახ, ერთი აქ დაავადება და გზა და მეთოდი როგორ ვებრძოლოთ, მაგრამ მეორეა ის რა რითი ვებრძვით ამ დაავადებას, რადგან ევროკავშირის ბაზარზე გატანის შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანია ალბათ კონკრეტულად რომელი პრეპარატით შევებრძოლებით ამ თუ იმ დაავადებას, ამ მიმართულებით რაზე უნდა იფიქრონ ფერმერებმა, ქალბატონელია? ამ მიმართულებით ფერმერებმა ყველა ფრის გამოყენება არ არის როგორც ისეთი რეკომენდირებული და მისაღები. ასე გარკვეულწილად უკვე ისაუბრეთ თქვენ. კი, ასევე არ არის რეკომენდირებული იმაზე მეტი ქიმიკატის შეტანა, რაც არის ვთქვათ ნორმით გათვალისწინებული. იგივე გლობალ დეფიციტი. კი, ასევე ძალიან ბევრი ფერმერი არიცავს ლოდინის პერიოდს, რაც აუცილებელია ქიმიკატების გამოყენებისას. ყველა ქიმიკატს აქვს თანდართული ეს ყველა ეტიკეტზე, თუ არა აგერ კონსულტანტები უწევენ აუცილებელ კონსულტაციას ამის შესახებ, რომ აუცილებელია დაიცვან ლოდინის პერიოდი. თუ ნორმით შეიტანენ ფერმერები, ყველა ფუნგიციდი იქნება, ეს აკარიციდი იქნება, თუ ნებისმიერი ქიმიკატი თუნდაც სასუქი, ის არანაირად არ ვნებს არც მცენარეს და არც ადამიანს. რა თქმა უნდა, ყოველი ზედმეტი გადაჭარბებული გრამი და კილოგრამი სასუქიც უკვე არის მამა. თუმცა ჩვენი ფერმერები ხშირად იყენებენ
organul sasuks, romeli caris arastora cina huli, camas midar khasi gausa da iam organul sasuki shetanasat, calien bevri dava de bashoqeba khulme niadakshi, ai eset sunda gaitavison fermerebma rom khshirad itsian khulme, ro ai me shemaqs organul sasuki da, organul sasuki kishi aqs, mara randomnat storet aqs shenakhuli es sasuki. Ki batana, chuan qavs regionshi fermeri, arsebobs asotsiatsia samtsxe javakhetshi, romelits stilobs rom daitsos es qolapiroba, isebe rogorc tkuen khart ძალიან კარგი მაგალითები ბატონო გურამ მახარე მაცუკატოვი ასოციაცია ახალქალაქის კარტოფილი რომელსაც უკვე რეგიონში პირველი რომელსაც შექმნა რეგიონში პირველი პრეცედენტი და აქვს ბრენდირებული ახალქალაქის კარტოფილი მოდით ვნახოთ რა პერსპექტივა აქვს რა პერსპექტივაზე საუბრობს რეგიონში წარმოებული კარტოფილის შესახებ მახარე მაცუკატოვი ევროკავშირის ბაზარზე გატანასთან კავშირში და შემდგომ გავაგრძელოთ საუბარი ნაგერ ეტიკეტკა მიწყული უკვე აწონილი ეს წონა შეგვიძლია დავარეგულიროთ 1 კილოდან 5 კილომდე ჩვეულებრივად როგორც იქნება ვთქვათ შეკვეთა ხო და ლოგო არის ასოციაცია ახალქალაქის კარტოფილი დაფასოება ეტიკეტირება და ბრენდირება უკვე გაკეთებული აქვს ევროპის ბაზარზე გასასვლელად ასოციაცია ახალქალაქის კარტოფილმა არაერთი წინაპირობა უკვე გაიარა ბრენდირების საკითხი იმითო წარმოიშვა რომ ბრენდირება დაგვეხმარება, თუმცა ამ ეტაპზე ძალიან ნელი ნაბიჯებით მიდის, მაგრამ მოხდეს უფრო კარგი რეალიზება. ასოციაცია ყოველწლიურად საშუალოდ 600 ტონა კარტოფილს აწარმოებს. კომპანიაში ამბობენ, რომ შეუძლიათ ევროპულ ბაზარზე სტაბილური მიმწოდებლები იყვნენ, თუმცა ამის უზრუნველსაყოფად ჯერ ინფრასტრუქტურის მოწესრიგებას აპირებენ. ჯერჯერობით ჩვენ ვერ ვახერხებთ მარაგების მართვას ამ თანამედროვე საწყობების უქონლობის გამო. მეორე და ის ერთ-ერთი მიმართულება რომელსაც მუშაობთ ეს არის თანამედროვე თქვა საწყობის მშენებლობა აქ ადგილზე თუნდაც 1000-1500 ტონიანი რომ შეძლოთ ამ კარტოფილის ჩაბარება ფერმერებისაგან შენახვა და შემდეგ ბაზარზე სტაბილური მიწოდება ასოციაცია უახლოეს მომავალში ნიადაგსაც და მიღებულ მოსავალსაც ლაბორატორიულად თვითონ შეამოწმებს. ახალქალაქში მცირე ლაბორატორიის მოწყობას აპირებენ. იციან რომ სურსათის უვნებლობის ნორმების დაცვის გარეშე პროდუქტს ევროპელების უფრამდე ვერ მიიტანენ. ნიტრატები არ უნდა აღემატებოდეს გარკვეულ ნორმას, ფუნგიციდები არ უნდა აღემატებოდეს გარკვეულ ნორმას. რომ თქვა ამუყრამდე 20 დღით ადრე უნდა შეწყვიტოთ ყველანაირი თქვა მცენარეთა დაცვის საშუალებების გამოყენება. ახალქალაქის კარტოფილის მოყვანისას ამ ყველა ნორმას დიდი ხანი აიცავენ. ამიტომ ფიქრობენ, რომ იმ გემური თვისებებიდან გამომდინარეც, რასაც მათ პროდუქტს ჯავახეთის მიწა და ჰავა სცენს, ევროპელებს მალე დააინტერესებენ. როგორც მოვისმინეთ, მახარე მაცუკატოვი რიგით პირველ პრობლემად სასაწყობო მეურნეობების არარსებობას ასახელებს. ქალბატონია, თუ აქვს სახელმწიფო სამიმართულებით რაიმე გეგმა შემუშავებული, იმიტომ რომ არა მხოლოდ მახარე მაცუკატოვისთვის და მისი ასოციაციისთვის, არამედ რეგიონში იმისთვის, რომ დიდი რაოდენობით იქნას ეს პროდუქტი ნაწარმოები, სასაწყობო მეურნეობის არარსებობა მნიშვნელოვნად უშლის ხელს ფერმერებს. თუ აქვს რაიმე გეგმა სახელმწიფოს? გეთახლებით, სასაწყობო მეურნეობა ერთ-ერთი მთავარია, როგორც არ უნდა დააფასონ, როგორც არ უნდა კარგი პროდუქცია აწარმოონ, ის თუ არ მოხვდა სასაწყობო მეურნეობებში შესანახად კარგ პირობებში, ნორმალური ტენიანობისა და ტემპერატურის პირობებში, რაც ერთადერთი აუცილებელი პირობაა კარტოფილის შენახვისათვის, რომ მას სასაქონლო ნიშნები არ დაეკარგოს და ბაზარზე გასატანად ვარგისი იყოს. სახელმწიფო ეტაპობრივად მუშაობს ამაზე, აი ძალიან ბევრი სასაწყობო მეურნეობები გაკეთდა, ასევე გადამამუშავებელი საწარმოები. მცირე სასაწყობო მეურნეობები არსებობს დღეს სამცხეშიც და ჯავახეთშიც, მაგრამ ესეთი დიდი ფართობის არის ძალიან კარგი სასაწყობო მეურნეობა წნიში, რომელიც არის ძალიან მაღალი სტანდარტებით აშენებული, საკმაოდ კარგად იცავენ იქ ტენიანობასაც, ტემპერატურასაც, იმ პირობებს, რაც აუცილებელი არიან ფერმერები, რომლებიც ინახავენ იქ თავიანთ მოწეულ მოსავალს და შემდგომ გააქვთ ბაზარზე. ესეთი იყო შუბითი წესი, სტაფილოცკი და შენახული და ძალიან კმაყოფილიც იყო.
Ну это поприват момавалში იგეგმება, რა თქმა უნდა, ეს და ჩვენც ძალიან ხშირად ვაწვდით სამინისტროს, შემდეგ სამინისტრო რა თქმა უნდა მთავრობას მიაწვდის ამ წინადადებას, რომ რეგიონში გვესაჭიროება ნამდვილად კარგი სასაწყობო მეურნეობა. Გარდა ამისა, ჩვენ ხშირად ვაწვდით ინფორმაციას იმის შესახებ, რომ გარდა სასაწყობო მეურნეობისა, აუცილებელია მცირე გადამამუშავებლებიც, რადგან არის პროდუქცია, რომელიც ვთქვათ ბაზარზე ვერ გავა და მოხდება მისი გადამუშავება ადგილზე. Კი ბატონო, ბატონგურამ ზოგადად ევროკავშირის ბაზარზე ძირითადი მიმწოდებლები კარტოფილის არიან ესპანეთი, იტალია, ჰოლანდია და ამ დროისთვის ჩვენთან რეგიონში ფერმერებს ძირითადად თვითკვარი მეურნეობები აქვთ, სულ რამდენიმე ერთეული პროცენტია, რომელიც კარტოფილის საშუალებით ბიზნესს აწარმოებს და ეს ბიზნესიც ამ ბიზნესის ასე ვთქვათ და კარტოფილის რეალიზება ძირითადად ხდება რეგიონში. დღეს გატანის თვალსაზრისით მთავარ სირთულეს რა შეხედავთ თქვენ? თავისირთულეს რაოდენობაში, რა თქმა უნდა, რაოდენობაში. სომხეთი, ჩვენ მეზობელი სომხეთი, რეალურად თანაბარ პირობებში ვიყავით სამშთა კავშირიდან გრევის შემდეგ, მაგრამ ახლა უკვე ჭარბი წარმოება აქვს კარტოფილის. ანუ საქართველოში შემოდის მათ წარმოებული თურქეთიდან შემოდის ჩვენთან. რა თქმა უნდა, თურქეთიდან ჩვენ ერთ-ერთი სირია ღირებულება მისი და ვეღარ უწევს ჩვენი პროდუქტი. კი, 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 აბსოლუტურად სუბსიდირებულია მით უმეტეს მათთან. სხვადასხვა წლებში ირანშიც არის სუბსიდირებული და იქიდანაც კი გვირთხავს ასე თქვა ჩვენ ფერმერს კარტოფილის ფასზე. აქ არის საუბარი იმისი, რომ იმაზე, რომ აღმოსავლეთ საქართველოში ისევ საირიგაციო და ინფრასტრუქტურული პროგრამებთან მივდივართ, ისევ არ არის სარწყავი ნაკვეთები იმდენი იმ რაოდენობის, რომ ფერმერებმა ასე ვთქვათ უფრო მეტის წარმოებაზე იფიქრონ. დღეისათვის ეს სიტუაცია. ჩავახიჩი გარკვეულწილად გამოსწორდა ეს სიტუაცია, საკმაოდ დიდი არხი გაკეთდა, დიდი ნებადი არხი. და იქ ის ბევრ ფერმერს წუტა. ძალიან ბევრ ფერმერს გადაწუდა, მაგრამ ნუ ეს მაინც რაღაცა უკეთესობისკენ გადადგმულებია, რა თქმა უნდა, მაგრამ ნუ ჯერჯერობით ამ კუთხით სამცხეში დიდად ვერ დავიკვეხნით. საშუალო მოსავლიანობა, როგორც ვთქვით, ჩვენთან სამცხე ჯავახეთში არის 15 ტონა ჰექტარზე. როგორ უნდა გავზარდოთ კარტოფილის მოსავლიანობა იმისთვის, რომ მივიღოთ რაღაცა საკმაოდ დიდი მოცულობა, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ იყოს სტაბილური მიმწოდებელი, როდესაც დიდ ბაზარზე გასვლის სურვილი გვაქვს? მოსავლიანობის გაზრდისთვის ერთ-ერთი წინაპირობა მოსავლიანობის გასაზრდელად ეს არის სერტიფიცირებული მაღალი ხარისხის თესლი, ახალი ტექნოლოგიების დანერგვა, ეს წვეთოვანი სისტემები, რაც მთავარია, ასევე ნორმალური წამლობების სქემის გამოყენება თანმიმდევრულად. ეხლა რა კი არის ჩვენთან 15 ტონა ჰექტარზე საშუალო მოსავლიანობა, წელს რა თქმა უნდა უფრო ნაკლებიც აქვს, მაგრამ აი გეაკარის დღე ჩატარდა წნისის სადემონსტრაციო ნაკვეთზე, სადაც 40-45 ტონა კარტოფილიც კი მიიღეს წელს, მიუხედავად ესეთი ცუდი კლიმატური პირობებისა. იმიტომ რომ სწორად აწარმოებენ, აკეთებენ ნიადაგის ანალიზს, აქედან მინდა დავიწყო. გამოკვლეული აქვს თავიანთი ნიადაგის წორა, დროულად აწარმოებენ, მუდმივად აკონტროლებენ. ერთი მინდა აღვნიშნო კიდევ, რომ აი ესეთი ფერმერები, გამოცდილი და წარმატებული ფერმერები, რამდენიც არ უნდა გვყავდეს ჩვენ, ხო? ძალიან დიდი ყურადღება ჭირდებათ მათ და დიდი ძალისხმევა და დიდი შრომის ფასად უჯდებათ ეს, იმიტომ რომ მათ გვერდზე ყოფი ნაკვეთები, სადაც ითესება კარტოფილი თუნების მერე კულტურაც, ხო? და იქ გავრცელებული დაავადებები, ესე იგი, როდესაც ისინი უკვე არ აქცევენ ყურადღებას, დროულად არ ხდება მათი მიხედვა, წამლობაც, რწყვაც და იქ უკვე დაავადებების კერა ჩნდება. შემდეგ საშიშროება არის ის, რომ მეზობლები ნაკვეთებს უკნიან საშიშროებას. ამიტომ ფერმერებს მე მაგალითად ყველას მოუწოდებდი და ძალიან ხშირად უწევ კონსულტაციას, რომ აწარმოონ დღიური, რაც აუცილებელია ფერმერთათვის. მუდმივად აკონტროლონ თავიანთი ნაკვეთი. როგორც კი ხშირად აი ფერმერები მოდიან უკვე ნახევარი ნაკვეთი თითქმის დაავადებულია, უკვე ძალიან ძნელია ამისი მკურნალობა და შველა, ხო? ალბათ ღირებულების თვალსაზრისითაც უფრო მეტი ზვირდება, რა თქმა უნდა. ზვირი უჩდებათ. კი.
Taliano bash complexura trogots liam principshi tsaltsalke punktebis mikhil chamola gavanam complexura tuna isavlos fermerma tavisi anu professionalurat business kutkhit biznesis tvalsazrisit unda miudges tasakutar sakmes es svanerat argamu tu puli archeba sakmidan asa tvkat im sakmeze koncentratsias titonats guls ver daudebs adamiani da shesabamisat ase khteba tsalian khshirat ჩვენ სოფლებში ცირემიციან სოფლებში გულს ვერ უდებენ ამ პატარა ნაკვეთებს ამ პატარა ამის მნიშვნელოვანია ალბათ კოოპერატივების შექმნა ხომ იმისთვის რომ ერთ-ერთი სტიმულია მე ვერ ვიტყვი რომ ეს არის გადამწყვეტი მაგრამ ერთ-ერთი სტიმულია ძალიან კარგი თუმცა თვალსაზრისით რასაც ქალბატონილია საუბრობდა რომ აი გვერდი-გვერდ ყოფი ნაკვეთები ერთმანეთს გამითარებაში და კარგი მოსავლის მოყანაში უშლიან ხელს თუმცა ამ თვალსაზრისით როდესაც კოოპერატივია და გვერდით მდებარე ნაკვეთების ესე ვთქვათ ფერმერები გაერთიანდებენ ესეც გარკვეულწილად იქნება რომ ერთმანეთს ეს იდეურად ძალიან კარგია უბრალოდ თავარია პრაქტიკაში განხორციელება ამ ყველაფრის აქ ვიმეორებ მე ყოველთვის ამას თითქმის ყველა გადაცემაში ვცდილობ რომ ამას ხაზი გავუსვა სოფლის მეურნეობა ცალკე და მეგარტოფილეობა იქნება თუ სხვა ბოსნიური კულტურების წარმოება და მთლიანად სოფლის მეურნეობა ვერ განვითარდება თუ არ განვითარდა სხვა დარგების ქვეყანაში ეს არის ტურიზმი ეს არის წარმოება მრეწველობა არ ვიცი ნებისმიერი ჰაი-ტექის ასაც მაღალი ტექნოლოგიები და ასე შემდეგ ანუ ქალაქ სოფელში ჩვენთან დღეს ცხოვრობს მოსახლეობის 9%-ზე მეტი არსად განვითარებულ ქვეყანებში სოფლის მეურნეობის კუთხით ვამბობ ისევ არ ცხოვრობს ამდენი ადამიანი სოფლის მეურნეობაში დასაქმებული არსად არ არის ეს გვიშლის რეალურად ხეას ჩვენ და არა ის რომ რომ სხვა რაღაცებს ვერ ვისწავლეთ. ანუ მეტი ფერმერს უნდა კონდეს მეტი მიწა და მეტად მეტად მოიკიდება თავის საქმეს უფრო მადლობა, ბოლო შეკითხვა უნდა დავსვა ქალბატონული ესე კოოპერატივებთან კავშირში, როდესაც ევროკავშირის ბაზარზე პროდუქტის გატანაზე საუბრობთ. პირველი ყოველთვის არის ის, რამდენად შეგვიძლია სტაბილური მიმწოდებლები ვიყოთ და ჩვენთანაც საშუალო მოსავლიანობა არც თუ ისე მაღალი გვაქვს. კარტოფილის გარდა ამისა, ინფრასტრუქტურის შეიძლება ითქვას არარსებობაზეც არის საუბარი ამ მიმართულებით. კოოპერატივებმა რაში შეუწყო ხელი ამ თვალსაზრისით ფერმერებს? აქ ბევრი საკითხი დაიცვა, ეს იყო ცნობიერების ამაღლება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. რა მიმართულებით გადაიდგა მოკლედ და რამდენად გადაიდგა წინაბიჯები კოოპერატივების შექმნის მერე? კოოპერატივების შექმნას საკმაოდ კარგად დაეხმარა დაინტერესებულ ფერმერებს, თუმცა იყო თავიდან რაღაცა ხარვეზებიც, რაღაც სერიოზულად არ ეკიდებოდა ბევრი ფერმერი ამას და იქნებოდა ოჯახის წევრებით ეს კოოპერატივები მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ, რომ მიეღოთ მოტობლოკები და რაღაც. მაგრამ თანდათან საკმაოდ კარგად დაეხვეწა, ფერმერებიც გათვითცნობიერდნენ კარგად, ყავს ჩვენ უკვე მეორე დონის კოოპერატივებიც, რომლებიც გაერთიანდნენ და ძალიან კარგია და კარგი იქნება თუ ის წვრილი კოოპერატივებიც მიბაძავენ მათ და მოხდება მათი გამსხვილება და გაერთიანება. აი ეს გამსხვილება და გაერთიანება მოუტანს უკვე ქვეყანას იმას, რომ აწარმოონ მეტი პროდუქცია, უფრო ხარისხოვანი და შემდეგ უკვე, როდესაც პროდუქცია მაღალი გვექნება, შეიძლება იმაზე ფიქრით, რომ თქვა გავიტანოთ საზღვრებს. ისევ ერთიანი ძალებით და ეს ალბათ უფრო გაუადვილდებათ ერთად, ვიდრე ცალკე ერთ გლეხს აღებულს ასეთი დიდ ბაზარზე გასვლა ალბათ. თან ყველა დაინტერესებულია უკვე, როდესაც კოოპერატივი გამსხვილდება, ყველა დაინტერესებულია ამ კოოპერატივის უფრო გამსხვილებით და მეტი პროდუქციის წარმოებით. აი ზუსტად მაგის 300-ზე მეტი კოოპერატივი, 360 კოოპერატივი და ახლობ სამცხე ჯავახეთში რეგისტრირებული. ყველაზე მეტი ყველა რეგიონთან შედარებით. საკმაოდ ბევრი აწარმოებს კარტოფილს აქედან. კი, რა თქმა უნდა, მე კარტოფილებაზეა უმეტესი
და რა თქმა უნდა გასაგებია რომ ეს ყველა ასე თქვა რეალური კოოპერატივი ბჭალებში არ არის მაგრამ აქედან 10%-იც რომ რეალურად დარჩეს და სახელმწიფო ამ 10%-ს მიეხმაროს განვითარებას ესე ძალიან მაღალი შედეგი იქნება ჩემი აზრით იმიტომ რომ ამ 10%-ს შეუძლია ძალიან ბევრი წარმოება, ბევრი კარტოფილის თუ პოსტნეული კულტურების წარმოება, რაც სტიმულს სხვა ისევ სხვა ადამიანებს, სხვა ფერმერებს, ისევ იმ ასე თქვა 90%-ს რომელიც წარმატება უკვე და წინაპირობა იმის რომ მეც დავფიქრდე რომ შევქმნა კოოპერატივა. პირველ რიგში ადამიანის ფსიქიკაში და ფერმერის ფსიქიკაში მუშაობს რომ ფული, თუ ფულის მეზობელი, ასეთ შეჯიბრებითობის პრინციპია ელემენტარული ფუმეს ბაზარის სწორედ თქმა უნდა ბაზარი ნებისმიერ ბაზარი ასე მოწყობილი და კონკურენცია თუ მეზობელს ხედავ რომ კარგი შედეგი აქვს და რის გამო აქვს შედეგი ამას ხედავ ხო იგივეს ცდილობ გაემეორო და წარმატებული მაგალითები ძალიან კარგად მოქმედებს დიდი მადლობა მადლობა ერთ დავამატებდი აი საკმაოდ კარგი პროექტი იყო ამ კოოპერატივებთან დაკავშირებით რომ მეცხოველეობის ხაზით ძალიან კარგი დახმარებები წავიდა ძალიან კარგად დაეხმარნენ მეფუტკრე ფერმერებს კოოპერატივის ხაზით ძალიან ბევრმა მეფუტკრემ გააფართოვა თავიანთი მეფუტკრე ბევრი მიზეზი არსებობს იმისთვის რომ გაგიჩნდეს სრული შექმნა კოოპერატივი და მოხდე გაერთიანება ხო რა თქმა უნდა თუ რეალურად გაინტერესებს სოფლის მეურნეობა დიდი მადლობა სამწუხაროდ ჩვენი გადაცემის რა მოიწურა, თუმცა თემა ძალიან საინტერესოა, როგორც მოვისმინეთ და როგორც ჩვენი სიუჟეტის გმირებიც საუბრობენ სამცხე-ჯავახეთიდან კარტოფილს ევროკავშირის ბაზარზე საკმაოდ დიდი პერსპექტივა აქვს, თუმცა ამ მიმართულებით არაერთი პრობლემაა რეგიონში და რიგით პირველი მაინც ინფრასტრუქტურის არარსებობა სახელდება. ჩვენი სტუმრებიც, გადაცემის სტუმრები გამოთქვამენ იმეც რომ ძალიან მალე თუ არა უახლოეს მომავალში მაინც მოხდება მესხური პროდუქტი ევროკავშირის ბაზარზე ამ კონკრეტულ შემთხვევაში კარტოფილი მე მომავალ პარასკევამდე გემშვიდობებით გმადლობთ რომ გვიყურეთ და გმადლობთ რომ გვისმინეთ თქვენ ვინც გვისმენთ რადიო ტალღაზე დარჩით FM 97.5-ზე ნახვამდის